დღეს Facebook-მა წაშალა 100-ზე მეტი აკაუნთი, გვერდი, ჯგუფი, და ესეთ Facebook აქტივი, რომელიც ცდილობდა ერთის მხრივ მთავრობის, ანუ პროსამთავრობო ნარატივის ხელოვნურად პოპულარიზაციას და მეორე მხრივ ოპოზიციის დისკრედიტაციას. აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის ატრიბუციის ნაწილი, ანუ განცხადების ბოლო ნაწილი, სადაც Facebook-ი ამბობს შიდა გამოძიების შედეგად, თუ ვინ იდგა ამ ქსელის უკან, ანუ ვინ მართავდა ამ ყალბ აკაუნტებს, რომლებიც ცდილობდნენ ხალხის მოტყუებას. და ის უბრალოდ იქ Facebook-ი ამბობს, რომ მიუხედავად, და ეს არის ციტატა, მიუხედავად იმისა, რომ ეს ქსელი ცდილობდა შეენიღბა როგორც საკუთარი ვინაობა, ასევე მათ შორის კოორდინაცია Facebook-ის შიდა გამოძიებით დადგინდა, რომ ეს ქსელი იმართებოდა მთავრობის სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტის მიერ. ანუ ქრის საუბარი უშუალოდ სამთავრობო უწყებაზე, რომელიც ადმინისტრაციის შენობაში ზის. რას ეკეთებდა ეს ქსელი? მოკლედ შედგებოდა 100-ზე მეტი სხვადასხვა აქტივისგან. ისინი მუშაობდნენ 24 საათს განმავლობაში და ამას, ეს არის Facebook-ის დამოუკიდებელი გამოძიება, ჩვენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მათთან არ გვითანამშრომლია. ეს ქსელი 24 საათს განმავლობაში Facebook-ზე აზიარებდა პოსტებს, რომლებიც ერთის მხრივ პოპულარულს ხდიდა სამთავრობო ნარატივს და მეორის მხრივ აი ებრძოდა ოპოზიციას. და ამ განცხადებაში ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ის არის, რომ Facebook-მა ხაზი გაუშვა, რომ ოპოზიციასთან ბრძოლა ან Facebook-ზე ამ ქსელის მიერ ხდებოდა იმ დროს, როცა რუსული კანონი აგენტების შესახებ საქართველოში ხდებოდა, ეს კონტექსტი იყო, როცა ხალხი იბრძოდა ამ კანონის წინააღმდეგ. და აი სწორედ ამ კონტექსტში ეს გვერდები, ყალბი გვერდები მოტყუების გზით ცდილობდნენ ოპოზიციის დისკრედიტაციას და მთავრობის გაპოპულარულებას. და ანუ ესეც ასეთი ღიბლის მომგვრელი, როცა 24 საათის განმავლობაში ხდებოდა თურმე ამაზე მუშაობა, რომ აი არ ჩავარდნილიყო ეს კონკრეტული ორი ნარატივი. ცხადია, ამაზე ალბათ უზარმაზარი რესურსებიც იხარჯება, მე ფინანსური მაქვს შესაძლებლობაში, იმიტომ რომ ამ არამარტო ადამიანები, კონკრეტული ადამიანები, რომლებიც ამით არიან დაკავებული, არამედ ამ გვერდების რეკლამირებას, გავრცელებას, მის პოპულარიზებას ჭირდება სერიოზული თანხები. საიდან მიდის ეს თანხები ამ შემთხვევაში? ეგ საინტერესო კითხვა. Facebook-ს ასევე განცხადებაში ეწერა, რომ 38000 დოლარზე მეტია დახარჯული აი ამ ყალბი და მოტყუებითი გზით კამპანიაზე, ხო, რაც ეხლა ვსაუბრობთ, ამ მონაკვეთზეა მარტო ეს დახარჯული. მხოლოდ აბსოლუტურად, მხოლოდ ამ კამპანიაზე, რომელიც ხდებოდა იმ პერიოდში, როცა რუსული კანონი უცხოური აგენტების შესახებ გაქონდათ საქართველოში. აი ამ პერიოდზე მხოლოდ საუბარი. და დახარჯულია 38000 დოლარზე მეტი, დაახლოებით 100000 ლარზეა საუბარი და ეს დახარჯულია იმაში, რომ ტყუილები რაც შეიძლება მეტ ადამიანამდე მიეტანათ Facebook-ზე. ანუ როცა რაღაცა სპონსორებს Facebook-ზე, ის უფრო მეტ დიდ აუდიტორიამდე აღწევს. და აი, არ ვიცი თუ ეს კონკრეტულად არ წერია განცხადებაში, საიდან აიღეს ეს ფული, მაგრამ თუ მთავრობის ადმინისტრაციაზე და სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტზე საუბარი, სავარაუდოდ ბიუჯეტიდან, ანუ გადასახადის გადამხდელებისგან არის აღებული ეს ფული. და კიდევ ერთი კითხვა, ასევე მნიშვნელოვანია, რომ ეს ბრძანე და კითხვას დაგისვა. უბრალოდ იმის ხაზგასმა მინდოდა, რომ ეს კონკრეტული სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტი შეიქმნა ჩვენი დასავლელი პარტნიორების ინიციატივით, დაფინანსებით და განვითარდა მათი ფულით. და სწორედ ის ნახეთ, რომ აი ეს დეპარტამენტი იდგა იმ ყალბი კამპანიის მიმართ, რომელიც ისევ დისკრედიტაციას დასავლეთს უკეთებს. Ну, სამცხაროდ ისინი პირველად არ არიან შემშნეული ასეთ ქმედებაში, აქ უბრალოდ პირდაპირ კავშირი იქნა აღმოჩენილი და გვერდები წაშლილი. ჩვენ გვახსოვს და საზოგადოებას არც ისე დიდი ხნისინ, კიდევ უფრო მასშტაბური გადაწყვეტილება, რომელიც Facebook-მა მიიღო დიდი რაოდენობით ასეთი გვერდების უქმებასთან დაკავშირებით, მაგრამ აი ეს ბოლო კამპანია თქვენ აკვირდებით ატლანტიკური საბჭოს მხრიდანაც, კონკრეტულად ნარატივებთან დაკავშირებით მინდა ბოლო კითხვა დაგისვათ. რამდენად დიდია მსგავსება ეს კლასიკურ რუსულ პროპაგანდისტულ ნარატივებთან, იმ ნარატივების, რომლებიც ამ Facebook ყალბი fake აკაუნტებისა და გვერდების მეშვეობით ვრცელდება ქართულ სოციალურ სივრცეში?
კი ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით ქონდა კვლევა რამდენიმე თვისტინ გამოვაქვეყნეთ ეს კვლევა სადაც უშუალოდ პირდაპირ მსგავსება თუ არა თარგმანი რუსულიდან ქართულზე ვიპოვეთ არამხოლოდ Facebook გვერდებზე არამედ მთავრობის უშუალოდ წარმომადგენლების მხრიდან როგორ ზუსტად მეორდება თქვა ლავროვის ან პესკოვის ან სხვა რუსული პოლიტიკური და სამხედრო ელიტის მიერ დისკრედიტაციის მესიჯები საქართველოში ეს ეხებოდა მაგალითად იმას რომ აი როგორც ევრომაიდანზე ამბობდნენ 2014-ის რომ ეს არის დაგეგმილი დასავლეთის მიერ სამხედრო გადატრიალების მცდელობა იგივე ნარატივები გავიგონეთ მარტის აქციების შესახებ ან მაგალითად ის რომ დასავლეთის ცდილობს რაღაც თქვა ქაოსი შეიტანოს უკრაინაში ზუსტად იგივე ნარატივები იყო დასავლეთის ცდილობს რომ საქართველო რაღაც გახლიჩოს და საქართველო წააქეზოს სამწუხაროდ კი ერთ-ერთში ამ ნარატივების გადამღერებას ხედავთ და რეტორიკული კვლევა არსებობს ამ შესახებ მადლობა დიდი ეთო ბუზიაშვილი გვიზიარებდა თავის ცოდნას ამ კონკრეტულ Facebook-ის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ეთო ხვალ მრგვალი მაგიდის სტუმარი იქნება და უკვე სტუდიაში გაცილებით უფრო დეტალურად ისაუბრებს არა მარტო ამ თემასთან დაკავშირებულ საკითხებზე მე მას ვემშვიდობები